მოგესალმებით. მე ვარ ჩოხატაურის რაიონის ნოვემბრის საჯარო სკოლის მე-7 კლასის მოსწავლე ლუკას ხარულიძე. ვუერთები აქციას წელს ვიცეთ ლესად. წავიკითხავ არჩის უეკაურის ლექს შხალი მინა. ვინ დასრულები გასაფხულის? ხრუბელს მოვაწვივი. ვაი, როგორ გაფრედილა? ჩემი შხალი მინა. მივდივარ და სად მივდივარ? სადაური საითა? ლელო ერთხელ გავიტანე გადა კიდევ გავიტან. გუბაც ერთხელ ჩამოკიდე. მოგუგუნასარები და დარუბაც. ერთხელ მხოლოდ ჩამოხსენი კარები. მხოლოდ ერთხელ აღვაშენე. სვეტი ცხოვრის ტაძარი და ლაშქარი. დიდგორისკენ. მხოლოდ ერთხელ დავცარი. მხოლოდ ერთხელ დამესის მრა. სიყვარულის სიზმარი და განმეხნა. ერთხელ მხოლოდ კარდი საბუთხისადი. მხოლოდ ერთხელ დამესის მრა. სიყვარულის სიზმარი და განმეხნა. ერთხელ მხოლოდ კარდი საბუთხისადი. მით დასრულები გასაფხულის ხრუბელს მოაწვევიდო. ვაი, როგორ გავხრედი ჩემი შხალი მინა. ახლა სხვამა ნახაშენოს სვეტი ცხოვრის ტაძარი და ლაშქარი. დააძრას დიდგას როგორც ერთხელ დავწარი. ახლა სხვასაც დაესიზმროს სიყვარული სიზმარი და განეხნეს. ერთხელ მხოლოდ კარდი საბუთხისადი. ვინ დასრულები გასაფხულის ხრუბელს მოაწვევიდო. ვაი, როგორ გავხრედი ჩემი შხალი მინა.